მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მოვამზადოთ ესპანური სალათი, რომელსაც ასევე საახალწლო სუფრაზე ამზადებენ ხოლმე და ამშვენებს საახალწლო სუფრას. აგერ არის მრავალფეროვანი ინგრედიენტები, ძალიან ბევრი ინგრედიენტი გვაქვს, რომლითაც მოვამზადეთ დღეს სალათს. ამ სალათში ასევე დავამატებთ, აგერ გვაქვს არაჩვეულებრივი სალამი, კამპოფრიოს წარმოების, ძალიან გემრიელია სხვათა შორის, მე მომწონს და შევეცდები, რომ ძალიან კარგი გემრიელი სალათა მოგიმზადოთ, გასწავლოთ. დავიწყოთ. ესე იგი, დაგვჭირდება ამისთვის სალამი, სალათის ფოთლები, კიტრი, თეთრი სატაცური, ბულგარული ორივე ფერის, პომიდორი, ხახვი წითელი, ასევე სიმინდი პატარა, ზეთისხილი მწვანე, ეს არის პამიდორის ჩირი, არტიშოკი, ნუ მიკრომწვანილები და ნუ ჩერი პამიდორიც ვიზუალისთვის. საერთოდ ყოველთვის კარგია, როცა ბევრი სახეობის პამიდორია, რაღაც სალათაც უფრო ესეთი რაღაცნაირი გემრიელი გამოდის ხოლმე. აი, დავიწყოთ იმით, რომ დავჭრათ ნელ-ნელა ყველაფერი და მერე უკვე შევაზავოთ დრესინგით, ზეითუნის ზეთით, ღვინის ძამარი, რომელიც ძალიან კარგია და ნუ პილპილი, მარილი და ასე შემდეგ. მოკლედ დავიწყოთ. ესე როგორც ვიტყვი, ან ალყა-ალყა დავჭრათ. კაი რამეს გასწავლით ბულგარულის გაფცქვნას, ხო, გაფცქვნას რა, თესლების ამოღებას, ეს წინ უნდა მიაწვე და всё. ეგ არის. ასევე წითელზეც წინ მიაწვევით და გამოიღებთ ჩვეულებრივად. ნუ კარგი ფერები რო გქონდეს თავისთავად. საერთოდ ძალიან კარგია, როცა აი ამ თეთრ მოაჭრით, თუ მოაჭრით, იმიტომ რომ მაინც და მაინც არც ფერი აქვს კარგი და არც გემო, ასე ვთქვათ. ჯობია ესე ყვითელი ფერი დავტოვოთ სრულიად. ესე ცოტა მოგორძე ნაჭრებად დავჭრათ ესე. კიტრიც დავჭრათ ესე. ეს მოვათავსოთ ცოტა პომიდორიც. პომიდორი ცოტა ესეთი ნაჭრებად, ცოტა დიდ ნაჭრებად დავჭრათ, რომ კარგად იგრძნობოდეს. ცოტა არტიშოკიც. ძალიან ესეთი სახალისო სალათაა. თავის მჟავიანობით, თავის სიტკბოთი, ესეთი ცოტა თეთრი სატაცურიც, აი ესეთი ნაჭრებად, არც თუ ისე პატარა ნაჭრები. და ეს გული ამოვაცალოთ. ისევ დავჭერით ყველაფერი. ეხლა ცოტა დრესინგი გავაკეთოთ, ეს პამიდორი გამოვიყენოთ. კიდე გამოვიყენებ, რომ ცოტა მეტი წვენი და არომატი ქონდეს. ცოტა ზეითუნის ზეთი დავამატოთ. და ძმარი. მარილი. ძალიან კარგი. ეხლა ფოთლები. ფოთლები სასურველია რომ აი ესე დაიხეს და არა დაიჭრეს, იმიტომ რომ დაჭრის დროს ფუჭდება. ესე ამოურიოთ კარგად, დრესინგი გავუკეთოთ და ყველაფერი დავჭერით, მოვამზადეთ. ის რა დაგვრჩენია რომ გავუკეთოთ სალამი. ეს არაჩვეულებრივი ძეხვი ძალიან გემრიელია სხვათა შორის. ესეც შეგვიძლია ესე ლამაზად უბრალოდ დავხიოთ. ამოურიოთ ეს ყველაფერი. ცოტა დრესინგიც დავასხათ. სხვათა შორის შეგიძლიათ აი ეს სალამი შეიძინოთ ნიკოლას ქსელის სუპერმარკეტებში კამპოფრიოს ბრენდით. ვსეო, მზად არის, საკმარისია. გადავიტანოთ ეხლა დიდ თეფშზე და მოვათავსოთ საახალწლო სუფრაზე. ფერები არაჩვეულებრივია. გემოები გადასარევი. ესე, ცოტა გავშალოთ. და ამაზეც შეგვიძლია უკვე ესეთი დეტალებით გავაფორმოთ. ცოტა კიდე ვუქნათ, რომ ძალიან უხდება. გემრიელია. ესე დეკორისთვისაც გამოვიყენოთ. სალამი გახლავთ ესპანური ბრენდის კამპოფრიოს წარმოების. ესე ლამაზად არაჩვეულებრივი პროდუქტი, ხარისხიანი, რაც მთავარია და გემრიელი. მაინც ყოველთვის გემოსთან მიდის ყველაფერი, ასე რომ გემრიელია ძალიან. დასრულდა ჩვენი სალათი საახალწლო, გემრიელად მიირთვით, ბედნიერად. წავედით. კამპოფრიო გილოცავთ ახალ წელს.